ფეთქებადი ვარ, იმიტომ რომ ძალიან მჭირდება ეს თვისება მუსიკაშიც, იმიტომ რომ ზოგჯერ შეიძლება რაღაც უცებ რაღაც მჭირდება ფორტე, ანუ ხმაური, ან რაღაცა სხვა სიქეთ გასული, რაღაცა როცა ენერგიაზე ლაპარაკობ, ენერგიაზე, ხო, ცოტა ველურობაც, ხო? და მე თუ ეს გამოვზარდე, ესე ასე ვთქვათ, გავწვრთნი ჩემი ემოცია, მე ძალიან გამიჭირდება, მერე მისი, ასე ვთქვათ, ფითილი უნდა იყოს და სინამდვილეში ცხოვრებაში ხელს მუშლის ხოლმე ეს თვისება, მაგრამ გულსხველად ვაღიარებ, რომ არაფერს არ ვეხები. მირჩევნია, რომ უფრო მუსიკაში, ასე ვთქვათ, ხო იცი, აი საზღვრები გაუკეთო, რომ ეს ყველაფერი ჩვეულებრივ ცხოვრებაში ნაკლები ურთიერთობა მქონდეს ისეთ ადამიანებთან, სადაც მე თავშეუკავებელი არ გამოვჩნდები, მაგრამ დანარჩენი ეს ჩემი ყველა თვისება, რომელიც მხოლოდ მუსიკისთვის მემატება, მხოლოდ და მხოლოდ მუსიკისთვის მემეტება, ყველაფერი, აი ეს ყველ დრო, ჩემი თავი, ყველაფერი, განცდა, ყველაფერი მუსიკისთვის მემეტება. სიცოცხლეა შენთვის ეს მუსიკა. ხო, აბსოლუტურად. სიცოცხლის განცდა არის, ასე მესმინება შენთვის, როგორც შენ განიცდი მუსიკას. აბსოლუტურად. კაცმანის სხვა პოდკასტს წარმოგიდგენთ დეველოპერული კომპანია Homeri.